Mihail Saakashvili scovele ახალი განცხადება კიდევ ერთხელ გვარწმუნებს და არწმუნებს საზოგადოებას, რომ მის მიმართ დანაშაულის კუთხით კანონის წინაშე პასუხისგება არის სამართლიანობის ზეიმი და ნებისმიერი მისი ახალი ინიციატივა ამაში კიდევ ერთხელ გვარწმუნებს. Რაც შეეხება საგამოძიებო კომისიასთან დაკავშირებულ მის შეთავაზებას, რა თქმა უნდა, საგამოძიებო კომისია არის საპარლამენტო ინსტრუმენტი, რომელიც თავისუფლად შეუძლია გამოიყენოს ოპოზიციას, მიუხედავად იმისა, რამდენად ღირებული ან მნიშვნელოვანი საკითხი არის, ან რეალურად სამართლებრივად სწორი საკითხია. Ამიტომ თუ ოპოზიცია ამაზე შეთანხმდება, რა თქმა უნდა, მათ აქვთ საპარლამენტო ფერკეტები აღნიშნული კომისიის შექმნის, თუმცა თუ უკვე შინა არს დაუფიქრდებით, ჩვენ ძალიან კარგად დავინახავთ, რომ ეს ინიციატივა არის ისეთივე აბსურდული და ისეთივე არათანმიმდევრული, რომელიც აქამდე განხორციელებული ნაბიჯები იყო. Მიხეილ სააკაშვილის ინიციატივებთან დაკავშირებით არ შემიძლია არ ვახსენო ასევე შავი სიების წარმოების ინიციატივა, რომელიც ამავე დღეებში გააჟღერა და რომელიც კიდევ ერთხელ გაგრძელება არის იმ ბოროტი და მავნებლური პოლიტიკის, რომელიც მათი ხელისუფლების ყოფნის დროს ჰქონდათ. Ადამიანების დევნა, შანტაჟი და მათი ასე ჩარეცხვა, ეს არის ის მავნე და ბოროტი პრაქტიკა, რომლის გამოც ნაციონალური მოძრაობა და თავად მიხეილ სააკაშვილი ჩვენმა საზოგადოებამ გაისტუმრა სახლში და ამგვარი ინიციატივები კიდევ ერთხელ აზიანებს, უფრო სწორედ კიდევ ერთხელ განახებს მათ რეალურ სახეს. Albat Bursar Gaugurda, Mihail Saakashvili's inițiativă, Shavisi's Armeebas, დაკავშირებით, სადაც საოცრებად შეიყვანენ ყველა იმ ადამიანს, რომელიც მათ არ ეთანხმებათ, და რა თქმა უნდა, Shavisi იქნება ძალიან მიკერძოებული და პოლიტიკური დევნის საფუძველი. Სწორედ ამ პრაქტიკას ანხორციელებენ ისინი, როდესაც ხელისუფლებაში იყვნენ და დღემდე ვერ აცნობიერებენ, რომ ყველა ის პოლიტიკური ბრალეულობა, რომელსაც მათ წინაშე საზოგადოება აყენებს, სწორედ აი ამ არასწორი ნაბიჯებიდან გამომდინარე იყო. Რა შეეხება მის ამ იდეის გაჟღერებას, ის კიდევ ერთხელ გვაჩვენებს, რომ ეროვნული თანხმობა თუ შერიგება იყო მხოლოდ და მხოლოდ რაღაც დროებითი ხრიკი, რომელსაც ისინი მიმართავდნენ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ რაღაც ისეთი დალაგებული სახე ეჩვენებინათ, თუმცა საერთო სურათში ჩვენ ვხედავთ, რომ ნაციონალური მოძრაობა მიხეილ სააკაშვილის ლიდერობით, რა თქმა უნდა, არის ძალიან აგრესიული და მავნებელი პარტია. Ანუ რაღაცა პრინციპით, რომ მე არ დამჭირდა შერჩევა, ხო? Რა ჩვენ არაერთხელ გვინახავს ოპოზიციის ბრალდებები, რომელიც არც იმ მომენტში დასტურდებოდა რაიმე კონკრეტული ფაქტები, თუმცა შემდგომ უკვე ძალიან ნათლად გამოჩნდა, რომ ეს იყო საზოგადოებრივი აზრით მანიპულირება. Ამიტომ რა თქმა უნდა მაქვს უფლება, რომ არ მჯეროდეს და არ ვეთანხმებოდე იმ მანიპულატორულ რაღაც ბრალდებებს, რომელიც თუნდაც კორუფციასთან ან სხვა რაიმე საკითხთან დაკავშირებით ოპოზიციის მხრიდან ჟღერდება. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საგამოძიებო კომისია არის საპარლამენტო ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ თვითონ ჩვენი რეგლამენტის რეფორმის შედეგად შემოვიღეთ, ამიტომ რა თქმა უნდა ოპოზიციას აქვს საკმარისი რაოდენობა, რომ აღნიშნული პროცესი დაიწყოს, თუ ისინი თანხმდებიან და ასე ვთქვათ სურთ ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგში მოექცნენ და ყველა ამაზე იდგება. Და რა თქმა უნდა მათ შეუძლიათ ეს ინსტრუმენტი გამოიყენონ, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში ძალიან ნათლად გამოჩნდება, რომ ეს ყველაფერი, როგორც სხვა შემთხვევაში, იყო მხოლოდ პოპულიზმისთვის გაკეთებული და მას არ გააჩნია არანაირი რეალური და არგუმენტირებული საფუძველი. Ubralo, tu poate, nu-i ce te va da, pare bune, am măsură pentru că nu sunt turist.
Ubrat este scot ambiționic nevoie, nu tot anim structură este ușor de învățat. Gasa gebe, itxo gasa gebe. Răcea e bă, itxoas. Tu ramdinat efectorati funcționează. Să gămul de pe comisie imșen trăiesc tu dar registrată. Mă minte de agart mă întreb, tava dam comisie is ideat da cola is mecanism de tici sari așchioruli. Atunci unde idele va sășoale pasran tema i costă dalurat că am ucleuli. Da, Marta le gîtxat picroplom telam procesi. Ne bismeri structuri starumat genlis dabare bă da misi musmena. Gîte upro natlat xat xops temis absurduloba. Să cînăm gămul din Nere me dar cum ne bolivarom ne bismeri structura romelit tu da inițe da anșnoli comisia ikneba dabare boli italien detalur da italien argumentirebul pasos gascems qualak itxvas. Șimșul opisat pe Bajo, intuit pe Aragonii Rulei, da tu partosura ce șeu haidaut ișe de irat sabologiam și ichnami rebuli, ișe doi se, mis ceam talubas, da mis interesa psa zinenebda, tu mi s-a strat maunda. Sigur că s-a scotit aerogor, arcemesc a agateb, și m-și lobar, zogada celenara, humanuri acti, am acceris Strasburg, s-a samotlos moțote pații horom, și m-și lobistui sa armie martamas, am și nu-i dan gaum dinare, imet uita oeprom, masta, mis irglum copep, și arcea travat rațional, via zonă, mis nat amali, rom am goar ara, storna, bicep, ziarța, uitnen, da, alușim tăuși tu rai mese a proteste pe mii spate în robustan dacă aș fi repet că am uit anum holodam holod să am artile brevi percete bi da holodam holod să zic doar bis da anonist în așa da am trecut an romisini arariant rol de bule. Istra, cultura gîtrat s-a tășeurat cu poludat mîmăcniam, teliam tăbii smântilze. Mihail Saakashvili, ჩამწოლობის bismut მდგომარეობაზე obaze, canut hoteli sau barita zrundva. Mai se ține ba cola neiri biroba, romicos ჩამწოლობის pendențiuri sistemași, isar ke bolos cola im momsahurovi tuple, bitrat ne bismir schapati marsa apsta, ne bismir ipati mișem tuhovași, a suplebe bida servise bida culia, amitom ganzra hraim mesmu picreba, rom ism schorblis, radm hanti isko, șarmuc, da subrol ca sa cilua, da mi picro promis cola pe iuna da strutes. Kazahetchi kan tarbiyan da kavshebit da kitkhotu se tva samshebo visi da se emzodebs mas tvat sheqavs jari kazahetchi randena da aris es rusetistvis gavinebis gadzrierebis ert-erti gergeli as tvat ramne kvitenebs sam situatsias kazahetchi da kontekstshe chvenze tsravlat sheizreba sagaro kurse rom ais tvat ruseti as tvat shas sari dobebs artobebs rom ragatsa arebulis shemtkhovashi amartsim khveqanashi samshebo visia ჩვენი სახელმწიფო საგარეო კურსი არის კაფეოთ განსაზღვრული. Ჩვენ გვაქვს დასავლური კურსი, მათ შორის ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის ფარგლებში და ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვის ფარგლებში, ჩვენ ვაწარმოვშვიდობდნენ პოლიტიკას და ნებისმიერი რაღაც პარალელის გავლება სხვა ქვეყნის მაგალითზე იქნება არასწორი. Ძალიან სამწუხარო მოვლენები ხდება ყაზახეთში, მე იმედი მაქვს რომ პროტესტს ექნება მაქსიმალურად მშვიდობიანი ფორმები, თუმცა ამ დრომდე საკმაოდ უსიამოვნო ინფორმაციები მოგვეწოდება და ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ იმედს ვიტოვებ, მდგომარეობა ძალიან მალე დასტაბილურდება და გადაწყვეტილება იქნება ისეთი მიღებული, როგორიც ჩვენი მეგობარი ქვეყნის ინტერესების ქვეშ, ყაზახეთის ინტერესების ქვეშ არის არსებული. Ამ
ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლები არაერთხელ უსვამენ ხაზს რუსეთის მხრიდან სხვა ქვეყნების სუვერენიტეტის და დამოუკიდებლობის ხელყოფასთან დაკავშირებით, მათ შორის ჩვენი ქვეყნის მიმართ ის ოკუპაცია და ის ქმედებები, რომელიც რუსეთის მიერ იქნა ნაწარმოები, ყოველჯერზე არის დაგმობილი. რა თქმა უნდა, რუსეთი თავისი შინაარსთან გამომდინარე არ უშვებს შანსს, რომ საკუთარი გავლენები გააძლიეროს სხვადასხვა ქვეყნების შემთხვევაში, და იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობა ყაზახეთის შემთხვევაშიც ძალიან მკაფიო და ეს მყარ პოზიციას დაიკავებს სხვა ქვეყნის ჩარევასთან დაკავშირებით. მადლობა. თქვენც. Telefon, telefon, telefon.